როგორც ჩანს, დაიწყო. კუბაზე დაიწყო პროტესტები მოქმედი კომუნისტური ხელისუფლების წინააღმდეგ და ზუსტად ამავე დროს თავისუფლების კუნძულზე მოულოდნელად აღმოჩნდა შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორი. სანამ მთელი მსოფლიო პეკინს უყურებდა, სადაც ერთმანეთს ხვდებოდნენ დონალდ ტრამპი და სი ძინპინი, კარიბის ზღვაში მოხდა რაღაც ისეთი, რაც პოტენციურად მთელ რეგიონს ცვლის. კუბაზე მასობრივი პროტესტები დაიწყო, მოვლენები, რომლის წარმოდგენაც კი ძალიან რთული იყო სულ რაღაცა 9 წლის წინ. და ამავე დროს ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორი ჯონ რედკლიფი ფარულად ჩავიდა ჰავანაში, რათა იქ გარკვეული მოლაპარაკებები ჩაეტარებინა. მოკლედ, მოდით გავაანალიზოთ ორივე მოვლენა და რაც თავია, მათი კავშირი. ჩემი სახელია ალექსეი პეჩი, მოდით ერთად განვიხილოთ ეს თემა, მაგრამ სანამ დავეთმებთ, გთხოვთ გამოიწეროთ ეს YouTube არხი და მოიწონოთ ეს გამოშვება. და გთხოვთ დაწევეთ ნებისმიერი თქვენი კომენტარი ამ ვიდეოს ქვეშ. ეს ძალიან ეხმარება კონტენტის პოპულარიზაციას YouTube-ზე. ამისთვის ძალიან მადლიერი ვიქნები თქვენ მიმართ, რათა რაც შეიძლება მეტმა მაყურებელმა შეძლოს ამ გამოშვებების ნახვა. გარდა ამისა, გამოიწერეთ ჩემი Telegram არხი Pechi News. ბული მასზე მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. მოკლედ, კუბაზე საბოლოოდ დაიწყო ხალხის პროტესტი ხელისუფლებაში მყოფი კომუნისტების წინააღმდეგ. Financial Times კუნძულზე მიმდინარე მოვლენებს მასშტაბურ ენერგეტიკულ კოლაფსად ახდენს. საწვავის მარაგების სრული არარსებობის გამო. ელექტრომომარაგება თითქმის ყველა პროვინციაში გაქრა. უბრალოდ წარმოიდგინეთ, კუბაზე ადამიანები 22 საათამდე დღეში სინათლის გარეშე რჩებიან. ეს დროებითი გათიშვა არ არის, არც გრაფიკით გათიშვა. ეს სისტემური კრახია და უკვე აშკარაა, რომ საწვავი აღარ იქნება. რადგან აშშ-ის ბლოკადა სრულად მოქმედებს და სხვათა შორის რუსულმა გემმაც კი ახლახანს ვერ შეძლო კუბის პორტში შესვლა. ენერგეტიკის მინისტრმა ვისენტე დელა ოლევიმ თქვა რაღაც ისეთი, რასაც მოქმედი მთავრობის მინისტრისგან იშვიათად გაიგონებთ. შემდეგ კი მის სიტყვებს ციტირებ. ის ამბობს: ჩვენ აბსოლუტურად არ გვაქვს ნავთობი და აბსოლუტურად არ გვაქვს დიზელის საწვავი. ჩვენ არ გვაქვს რეზერვები. დიახ, ეს კუბის ენერგეტიკის მინისტრია, რომელიც ავიარებს, რომ რეზერვები არ არსებობს და ჰორიზონტზე ნათელი მომავალი არ ჩანს. და ქვეყნის ენერგეტიკის მინისტრი საჯაროდ აღიარებს, რომ ქვეყანა ფაქტობრივად საწვავის გარეშე დარჩა. საიდან იღებდა კუბა საერთოდ ნავთობს? მოდით შეგახსენებთ რუსეთიდან უცნაური სუბსიდირების სქემებით და ბოლო რუსული მიწოდება მარტში განხორციელდა და ამით ყველაფერი დასრულდა. ახალი ნავთობის მიწოდება რუსეთიდან აღარ არის. გარდა ამისა, კუბა ნავთობს ვენესუელიდანაც იღებდა, რომელსაც თავის მხრივ რუსეთი უჭერდა მხარს. მაგრამ იქაც წლის დასაწყისში, როგორც იცით, ონკანი გადაკეტეს ნიკოლას მადუროს რეჟიმის დამხობის შემდეგ. შემდეგ მექსიკა. ცდილობდა კუბისთვის დახმარების გაწევას, მაგრამ აშშ-ის ბლოკადამ და ტარიფების მუყარამ მექსიკა აიძულა უარი ეთქვა კუბისთვის დახმარებაზე და ყველაფერი მექსიკაც აღარ აწვის ნავთობს. შედეგად კუბა საერთოდ საწვავის გარეშე დარჩა. და დღეს ტრამპმა კიდევ ირონიულად თქვა, რომ ეხლა კუბელებმა უნდა დაამტკიცონ, რომ ისინი ღირსნი არიან ვაშინგტონთან მოლაპარაკებების. ამ ყველაფრის შედეგები კი მყისიერია. აი ესე აღწერს კუბაზე მიმდინარე პროტესტს Financial Times-ი. ხალხი ქვაბებსა და ტაფებს აბრახუნებდა, რადგან მუდმივი ბლექაუტების გამო ყველაფერი გაიყო. სახელმწიფოს მიერ პროდუქტების განაწილება არასტაბილური აღმოჩნდა. თქვენი თქვით რა მოხდა, ქვაბებს რომ აბრახუნებენო. ხაზგასმით ვამბობ, ეს კუბაა, სადაც მსგავსი რამ წარმოუდგენელი იყო. გავაგრძელოთ. პროტესტის მონაწილეები გზებზე ბარიკადებს წვავდნენ, ხოლო პოლიციაც ცდილობდა ბრბოს დამშვიდებას. უკვე გავრცელდა ინფორმაცია პირველ დაპირისპირებებზე. ეხლა წარმოიდგინეთ, კუბის ოფიციალურ ბაზარზე საწვავი არ არის. აი, ენერგეტიკის მინისტრი ამბობს, საწვავი არ არის, რეზერვებიც არის. იც არ არის. მაგრამ არსებობს შავი ბაზარი. და აი, კუბაზე შავ ბაზარზე ბენზინის ფასი litrზე $8. მაგრამ აი პრობლემა. კუბაზე საშუალო ხელფასი თვეში დაახლოებით $30. ანუ მთელ თუ ხელფასზე შავ ბაზარზე შეგიძლიათ იყიდოთ სულ რაღაც 3.5 ლიტრი ბენზინი. მაგრამ აქ უცებ ამ ისტორიაში ჩნდება საინტერესო დეტალი. იუთქებიან, რომ CRU-ს დირექტორი კუბას სტუმრობს იშვიათი შეხვედრისთვის, სანამ კუნძული საწვავის გარეშეა დარჩენილი. რაშია საქმე? ჯონ რედკლიფი, ეს არის აშშ-ის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორი. ხელმძღვანელობდა ამერიკულ დელეგაციას ჰავანაში მოულოდნელი ვიზიტის დროს. როგორც იუწყებიან, მან შეხვედრა გამართა რაულ კასტროს შვილიშვილთან, რომელიც ცნობილია როგორც რაულიტო, უკიდურესად უჩვეულო შეხვედრაზე. მოლაპარაკებებში ასევე მონაწილეობდნენ კუბის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. მაგრამ მთელი არსი იმაშია, რომ მოლაპარაკებებით მოულოდნელად სწორედ CRU-ს ხალხი დაკავდა. კუბის ხელისუფლებამ მხოლოდ განაცხადა, ციტატა: ორივე მხარემ ხაზგასმით აღნიშნა დაინტერესება სამართალდამცავ ორგანოებს შორის ორმხრივი თანამშრომლობის განვითარებაში. ორივე ქვეყნის
ასევე რეგიონული და საერთაშორისო უსაფრთხოების ინტერესებიდან გაუმდიდარი. და მთავარი თეზისი, რომელიც ჰავანამ შეხვედრის დროს წამოაყენა, ციტატა: კუბა არ წარმოადგენს საფრთხეს შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოებისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზაა. თუ ჰავანა აცხადებს, რომ ეს თქვა მოლაპარაკებებზე ЦРУ-ს დირექტორთან, ესე იგი სწორედ ეს განცხადება. და ეს იყო განხილვის საგანი. გასცენეთ, რომ ამერიკელები პირდაპირ ამბობენ, რომ კუბა რეალურად წარმოადგენს საფრთხეს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. და თვითონ ის ფაქტი, რომ ეს განხილვა დაიწყეს, ესეც უკვე სიგნალია. იმიტომ რომ ტრამპმა რამდენიმე დღის წინ თავად მიანიშნა იმაზე, რომ აშშ და კუბა აპირებენ ერთმანეთთან მოლაპარაკებას. და აპირებენ განიხილო მაგალითად რუსეთის ან ჩინეთის გავლენა კუნძულზე. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ როგორც ჩანს, ყველაფერი უფრო სწრაფად წავიდა ვიდრე ველოდით. ამიტომ ზოგიერთები ფიქრობდნენ, რომ მაინც კუბა სადღაციდან მოიპოვებდა საწოლს და ეს შანტაჟი არ იმუშავებდა. ეხლა მთავარი კითხვა ისაა, რაც დღეს კუბაზე ხდება. ეს CIA-ის ოპერაციაა თუ სპეციფიკური დიპლომატია? კუცფელი პასუხი კი ისაა, რომ ორივე ერთადაა. აშშ არასდროს აგზავნის CIA-ის დირექტორს კი არა, სახელმწიფო მდივანს ან რომელიმე დიპლომატს მოლაპარაკებებზე, რომლებიც მხოლოდ ჰუმანიტარულ ხასიათს ატარებს. თუ საჭიროა შეთანხმება, შეთანხმდებია პოლიტიკურად. იქ CIA-ის დირექტორი არ იქნება. CIA დაკავებულია დაზვერვით, საიდუმლო ოპერაციებით და მოლაპარაკებებით, იქ სადაც დიპლომატია ჯერ ოფიციალურად არ დაწყებულა, როგორც წესი. ანუ მიმდინარეობს ასეთი კულუარული მოლაპარაკებები, რომ შემდეგ ისინი ოფიციალურად დიპლომატებმა გააგრძელა. ეს ისეთი ზონდირება და ნიადაგის მოსინჯვა. რას ითხოვენ აშშ კუბისგან? რამდენიმე რამეს. პირველი, რუსებთან გაწყვეტა. კუბა გახდა გადამზიდი პუნქტი რუსეთის გავლენისთვის ლათინურ ამერიკაში. თუ ნავთობი აღარ არის და მოსკოვი მას აღარ აწვდის, ჰავანა დაუცველია და ეს ფანჯარაა ვაშინგტონისთვის. მეორე, ეს არის რუსეთის სამხედრო ობიექტების ყოფნის შეთქმულება კუბაზე, მათ შორის ლურდოსის რადიოელექტრონული დაზვერვის სადგურის. მესამე, ალბათ მოლაპარაკებები კუბელი პოლიტპატიმრების ბედზე, რასაც ითხოვენ ადამიანის უფლებათა დამცველები და ფლორიდელი კონგრესმენები კუბელები. რასაც კუბა უნდა? კუბას რა თქმა უნდა საწვავი უნდა. კუბას სანქციების მოხსნა უნდა. კუბას სუნთქვა უნდა 10 წლეულების ეკონომიკური ბლოკადის შემდეგ. და თუ რუსეთს აღარ შეუძლია ნავთობის მიწოდება, ვენესუელას არ შეუძლია, მექსიკას არ შეუძლია, არავის შეუძლია. აქ ალტერნატივა მხოლოდ ერთია. და ეს ალტერნატივა ამერიკული სამთავრობო თვითმფრინავით ჩამოფრინდა ჰავანის აეროპორტში. ამგვარი მიხვდით რაზეა მინიშნება. ამერიკელები ამბობენ, ჩვენ თქვენ საწვავს უხვად მოგაცვდით. და აქ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ აშშ-მ უკვე ფაქტობრივად გააძევა. ნიკოლას მადურო ვენესუელიდან შეცვალეს პროამერიკული ადმინისტრაციით. ახლა კუბის ჯერია და ეს შემთხვევითობა არ არის. ეს თანმიმდევრული სტრატეგია. ეხლა ვნახავთ რა გამოვა ამ ყველაფრიდან. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ, რომ მოლაპარაკებები უკვე დაიწყო, თანაც ხედავთ რა დონეზე. ამიტომ აქ აუცილებლად იქნება რაიმე შედეგი. აქ წერტილებს ავაკანებ, თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი და აწკაპონეთ ძარზე და არ დაგავიწყდეთ ლაიკის დაჭერა. თუ გსურთ, შეგიძლიათ მხარი დაუჭიროთ ამ YouTube არხის მუშაობას ფინანსურად, ნებისმიერი დონატით ან ფასიანი სპონსორული გამოწერით, ბულებითა და რეკვიზიტებით, რომლებიც მითითებულია ამ ვიდეოს აღწერაში. ამით დავასრულოთ. იზრუნეთ საბუთარ თავზე, ყველას ნახვამდის.